სურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგის პირველი სტუმარი, ყველასთვის საყვარელი მომღერალი არის ზუკა ხუციშვილი. ზუკა, მოგესალმები საღამოში. მე ვიფიქრე საწავიდა თქვა. ტელეფონი ხმა დამავიწყდა რომ გამომერთო და ეთერ შემოვიდა, მე გავიკეთე შემოვა. აი 18 წელია ხომ მუშაობდა, პირველად მოხდა ისე რომ ლაივში გავდივარ, ეთერში გავდივარ და სტუმარი გარბის. ანუ ფაქტიურად წავედი და ფიქრობდი დავბრუნდებოდი თუ არა. აი ცი რა, მე ხომ საუბრობდი მივესალმე და თან ფიქრობდი რომ რა გავაკეთო, რა სიმღერა დავაპრემიერო ახლა თქო. ესე იგი სიახლეებით მოხვედი და რასთორია ეს მხიარულად პოზიტიურად დავიწყეთ ჩვენს არ დაიდარდოს ეთერში ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი, რომელიც საკმაოდ ხშირი სტუმარი ხარხოლმე და მადლობა ის რომ დღევანდელ დღესაც მოხვედი, გვესტუმრე და ვიცი რომ სიახლეებით მოხვედი. ეს გახლავთ ჯერ მოდი ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს, მოგესალმები თქვენ, ძალიან დიდი პატივისცემა და ძალიან დიდი სიყვარული მინდა გამოხატო თქვენი რადიოს მიმართ, თქვენი მთლიანი ჯგუფის მიმართ. ყოველთვის დიდი სიამოვნება ჩემთვის თქვენთან ყოფნა, ამიტომ რაღაცა ეს ექსკლუზიურად მართლა რაღაცა დიდი სიყვარული ჩავდეთ, დეტალურად ყველაფერს მოგიყვებით ამ სიმღერაზე, მაგრამ დიდი სიყვარული ჩავდეთ, დიდი ჯაფა და რაღაცა აი ვიცოდი რომ აქ უნდა მომეტანა პირველად. ძალიან კარგი. თან სხვათაშორის მე როგორც ვიცი შემოგვილოცე დაბადების დღე, ანუ არ დაიდარდო, აი პირველ ივნის ბავშვთა დაცვის დღეც არის პირველ ივნის, გახდა უკვე 18 წლის დიახ ჩვენ, ესე 18 წელი ვზრუნავთ ქართულ შოუ ბიზნესზე და ფიქრობ ერთ-ერთი უპირველესია ჩვენი ტალღა, რომელიც იყო კოვიდი თუ სხვა უამრავი პრობლემები, ყოველთვის იყო სათანადო სიმაღლეზე და ყოველთვის უწევს პოპულარიზაციას ქართულ შოუ-ბიზნეს, ქართულ სიმღერებს, ეს ერთგვარი სტიმულიც კი არის ხელოვანი ადამიანებისთვის. ნამდვილად და რაღაცა იმეც როგორც უკვე ვთქვი, ის რაღაცა აი ძალიან ძვირფასია ჩემთვის, იმიტომ რომ მართლა რაღაცა ბიჭებმა, ჩემ ბიჭებმა, ბენდის წევრებმა, რომლებაც რაღაცა მართლა მივედით ბრაოში, მივედით ალიკობერძენიშვილთან, რომელთანაც რა ვიცი. და როდის მოხდა ეს ყოფილი, ანუ ახალია თუ ცოტა? სუ ახალი სიმღერაა, ლილიკო ნემსაძის დაწერილი. პირადად ჩემთვის დაიწერა ხო ეს სიმღერა? კი, ლილიკო უნიჭიერესი ლილიკო ნემსაძის სიმღერაა, ტექსტი მაკაბლიაძის და რაღაცა ისევ შევიკარით, მოусმენეთ, მივხვდით რომ ეს სიმღერა აუცილებლად უნდა გაკეთებულიყო. რა თქმა უნდა, მივედი თალეკოსთან, რომელიც არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ჭიერი მუსიკოსი, ვისაც მე ვიცნობ და დაუჯექით, ჩავწერეთ ცოცხლად ინსტრუმენტები და ისეთი კარგი დრო გავატარეთ, ისე რაღაცა ოჯახურად. საერთოდ მართლა ძალიან ოჯახური სიტუაციაა ჩვენთან, ანუ ბენჩი იქნება თუ თან მუსიკა ისე გაკავშირებს, რომ სხვანაირად მიდიხართ მერე რა, ცხოვრების გზაზე სხვანაირად მუსიკით როცა გაკავშირებს ადამიანთან, სულ სხვა გზნობაა და მე ჩავწერეთ ეს სიმღერა და ყველა ინსტრუმენტი, ყველა ნოტი, ყველა ის რაღაცა ძალიან დიდი სიყვარული ჩადო ყველამ, რის გამოც ძალიან დიდი მადლობელი ვარ ალეკო, მე არანჟირება გააკეთა ულამაზესი და მე ნამდვილად ჩაიწერა დაბალანსდა ყველაფერი, დაბალანსდა და მოვედით თქვენთან და ეხლაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის რომ თუ როგორ მიიღებს ხალხი და როგორ მოეწონებათ, ანუ გეგმა კლიპის გადაღებას, ვიდეო რგოლის გადაღებას რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ცოტა ხანში კლიპის გადაღება, ვიდეო რგოლის გაკეთებაც გვინდა, რაღაც პრეზენტაციის სტილშიც გვინდა რომ გავაკეთოთ და ბევრი სხვა ახალი სიმღერები, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ჩვენ ჟანრში, ერთ ჟანრში არ ვზივართ და მიხარია ეგ. ბევრი ძველი სიმღერები გვაქვს, ჩემი ბევრი, ნუ მამა ჩემი სიმღერები ძალიან ყოველთვის საყვარელი და უნდა იყოს კიდეც, იმიტომ რომ ვერ ვიცხებ უბრალოდ. კი, არა მარტო შენ, ზოგადად ხალხი ვერ ივიწყებს ის, ვისაც უყვარდა და უყვარს კიდევ გიოს შემოქმედება და მისი რეპერტუარი და მე ვფიქრობ სულ უნდა მოხდეს იმ სიმღერების მღერა იქიდან გამომდინარე, რომ ეს სიმღერები სულ ცოცხალი იყოს და ყველა თაობის წარმომადგენელს მიეცა საშუალება იმისა, რომ მოისმინოს, შეიყვაროს, ვინც არ იცის იმ ახალ თაობას გულისხმო. არ უნდა დაიკარგოს. ხო და ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ის ძველი დიდი სიმღერები რაც არის ყოველთვის რაღაცა აი დღემდე ისე უყვარს ხალხს, მაგრამ მეც მინდა რომ რაღაცა ახალი შეიქმნათ. აბა რა, მრავალფეროვნებისთვის საჭიროა. კი, სხვა გზით, ანუ ეხა იმას შეიძლება ვერც აჯობო კი არა და საერთოდ არ არის ჯობნაზე აქ ლაპარაკი, უბრალოდ
მინდა რომ აი ბევრი სხვადასხვანაირი ჟანრის, ბევრი ლამაზი, ბევრი მხიარული, ბევრი კარგი სიმღერა და ძალიან კარგი. იცი ამ ინტერესებს ახლა რაღაცა კოვიდი გავაცილეთ, ასე რეგულაციებიც მოიხსნა და ფაქტიურად ყველა ახალოვან ადამიანს უხარია ის რომ არის ახლა იგეგმება უკვე კონცერტები, ღონისძიებები და თქვენ შემთხვევაში რა ხდება ზუკა ბენდი? აი ზაფხული არის რაღაცა გაწერილი, ვიცით სად იქნებით, არის რაღაც კონცერტები. ზაფხული უკვე მოვიდა ფაქტიურად, აი კი არა და აქ არის ზაფხული და მინდა რომ რაღაცა აი ჩვენ სვენელს მართლა ძალიან ლამაზი საღამოები მოუწყოთ და ზღვისპირეთისკენაც გადავალთ ცოტახანი, ქალაქშიც თბილისშიც ძალიან ბევრ საღამოებს ჩავატარებთ და რაღაცა მინდა რომ ეს ზაფხული რაღაცა ისეთი მრავალფეროვანი და რა თქმა უნდა მონატრებული არის ყველას, ჩვენც ხალხიც, იმ ლამაზ დღეებს, იმ უხსენებელი სცენის მერე. ვფიქრობ რომ ცოტა გამოფხიზლება და გაღვიძება და რაღაცა ის ბედნიერება უნდა შემოვიტანოთ ყველამ. ანუ ესე იგი იქნება ახალი სიმღერები, ახალი რაღაცა პროგრამა ბენთან ერთად წარმოდგენილი და ის კონცერტების თავისთავად დაიგეგმება, საკუთ ისეთი საინტერესო. აუცილებლად. შვენიერი, ძალიან მიხარია. სატელევიზიო პრემიერა სადაც შეხება იყო ამ სიმღერაზე. თუ მაინც ჯერ ხალხის სიყვარულს ანუ და შემდეგ გადავწყვიტავთ უკვე იგივე კლიპი, ვიდეო რგოლი. პირველი არის თქვენთან რადიო პრემიერა, სატელევიზიო პრემიერაც აუცილებლად იქნება ცოტა ხანში, რამოდენიმე დღეში წესით უნდა იყოს. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. კიდევ რაიმე ხომ არ გამოგვჩა ისეთი რაც გვინდა რომ აღვნიშნოთ ახლა? მე მგონი არაფერი, ერთადერთი რაც მინდა რომ თქვა რომ კიდევ ერთხელ ცოტა სხვა. ხო, პრეზენტაციაზე იყო საუბარი და რა პრეზენტაცია გვინდა რომ კლიპის სახითაც გაკეთდეს. ანუ ამ სიმღერაზე ხო რომ ასაც სიმღერის სახელწოდებაც რომ თქვა თქვა. ის რა არის ის რომ გითხრათ რამოდენიმე წუთის წინ დავარქვი ამ სიმღერას რა სახელი? რატო აქამდე არ უსმენდი? ხოი რაღაც სხვა რაღაცებზე ვფიქრობდით, უფრო აი თვითონ სიმღერაზე ვფიქრობდით, უფრო რაღაც როგორ გაგვეკეთებინა რითმზე ასე შემდეგ და რაღაცა ისე დავარქვით მარტივი სახელია ტექსტშიც ან ისე ჟღერს რომ ალბათ უფრო აი სიყვარულს რა. სიყვარულს ეძღნება. სიყვარულს ეძღნება და სიმღერას. ვიდა შენი სტუმრობაც დაიწყო იქიდან რომ რაღაცა ეს მთელი ბენდი ის ყველა ადამიანი ვინც მუშაობთ იმ თითო სიმღერაზე თავისთავად სიყვარული გაკავშირებს. სიყვარული იდება და ეს ყოველთვის იგრძნობა კიდე ალბათ დამეთახმები თითოეულ სიმღერაში როცა ადამიანი ასრულებს და იმედია და მსმენელიც იმედია მაგას დაინახოს და უბრალოდ დავარქვით სიყვარულს. კარგი და ესე იგი მსმენელზე არის დამოკიდებული მათი სიყვარულიდან გამომდინარე არის შანსი იმისა რომ დაიგეგმოს ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება, პრეზენტაცია და ეს ყველაფერი ალბათ ზაფხულში მოხდება. აუცილებლად. კარგი, დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის. მადლობა და ბევრი წარმატებები გისურვო, ბევრი კარგი პროექტები, საინტერესო სიმღერები და ბევრი ღონისძიებები. უღრმესი მადლობა, წარმატებები თქვენ. მადლობა, მადლობა. გრძელდება ჩვენი გადაცემა. მოვისმინოთ ახლა ახალი სიმღერა ზუკა ხუციშვილი, სიმღერის სახელწოდებაა სიყვარულს, მუსიკა ეკუთვნის ლილი კონემსადეს, მაკაბლიაძეს ეკუთვნის ტექსტი და ბრავო რეკორდში ჩაიწერა სიმღერა ალიკო ბერძენიშვილთან ყველაფერი და ეს სიმღერა გეძღვნება თქვენ, ჩვენო მეგობრებო. ვინც ახლა მზმეს არ დაიდარდოს და ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოვისმინოთ სიმღერა, მცირე სარეკლამო რგოლი და შემდეგ გავაგზავნოთ რადიო დუეტი დროებით.